ministri Saheli Guari da Tsipri Erti. Am combinațiis gamogenebit Zolukianis electronul sistemași, ucanonot Cherțevași Dadana Shaules Kutaisis numer meore penitențiuri datisebulebis administrației suprosi Shorena Jimșelejuili, da Samsahuri dan Gatavi suples. Mazbrals deben otritui zganmalobași, ministris dațul postași samus da tertme gerucanonot Cherțevași. Ჩვენ მოკლედ მოგიყვებით რა მოხდა სინამდვილეში. Სრული ისტორია კი შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე რადიო თავისუფლება ჯი. ამ ძიმე ბრალდების უკან კურიოზული ისტორია იმალება. 2018 წელს იუსტიციის სამინისტრომ საჯელ აღსრულების სამინისტრო შეიერთა. შემოერთებულ თანამშრომლებს ამიერიდან იუსტიციის სამინისტროს ელექტრონულ პროგრამაში უნდა ემუშავათ. Საქმის წარმოების ელექტრონულ პროგრამაში საჯარო მოხელეებს საკუთარი გვერდი აქვს, რომელიც ერთგვარი სამსახურებრივი ფოსტის ფუნქციასაც ასრულებს. რიგითი მოხელეც და მინისტრიც სწორედ ამ პროგრამით ამზადებს ეცნობა და ხელს აწერს დოკუმენტებს. Ორი სამინისტროს გაერთიანებისას გაუქმებული საჯელ აღსრულების სამინისტროს თანამშრომლები გადაამზადეს. ტრეინინგის შემდეგ კი მათ იუსტიციის სამინისტროს პროგრამის სატესტო ვერსიაში ვარჯიში დაავალეს. Satesto regimii თანამშრომლებს უფლებას აძლევდა შესულიყვნენ ნებისმიერი ხელმძღვანელის სატესტო გვერდზე. Ამისათვის, როგორც აუხსნეს, საკმარისი იყო მხოლოდ ორი რამ: სახელის გვარის და პაროლის ერთიანი საკრეფა. Სატესტო პროგრამის შესწავლისას შორენა ჯიმშელეიშვილმა მინისტრის სახელზე წერილი გააგზავნა და შეამოწმა, მივიდა თუ არა ადრესატამდე გზავნილი. Რომ მოამზადე ეს წერილი, ავდექი და ავკრიბე ესე იგი, ამ პატიმრის წერილი, გავყრები ასე რომ ვთქვა ამ დოკუმენტს, შემდეგ ადრესატი, სადაც იყო მითებული მინისტრი, ავყრები მინისტრის სახელი, ქვედატინე, ვარი და პაროლი, სტანდარტული პაროლი ერთიანი და მოვხვდი ასე ეს ფოსტაში. შორენამ გაგზავნილი წერილი ვერ იპოვა. ჩათვალა, რომ რაღაცას არასწორად აკეთებდა და დოკუმენტი ხელახლა რამდენჯერმე გააგზავნა. Იმ დღის შემდეგ შორენა კიდევ რამდენჯერმე შევიდა მინისტრის პირად გვერდზე და სხვადასხვა სავარჯიშო გააკეთა. მე ამ პერიოდში თაც მიფიქრია და ვერც ვიფიქრებდი, რომ მიყავი თურმე რეალურ რეჟიმში მინისტრის პოსტაში, სადაც ძალიან ბევრი და მართალია რაღაც დოკუმენტები წავკითხავ, მაგრამ თავისთავად მე ვიფიქრე, რომ ესე ჩემსავით ვარჯიშობდა, ყველა ეს იყო ვირტუალურად შექმნილი ვებ გვერდი. Zolukianis gwerdze pirveli shesvlidan 6 tvis shemdeg Jimsheleishvilis Justitsiis Saministros shida monitoringis samsakhuris tanamshromlebma miakitkhes. 7 saatiani gamokitkhvisas shorena igebs rom turme 4 tvis ganmavlobashi ministris realur gwerdze shedioda. Shemekitkhven mashin tken sargeblobdit tu ara iqavit tu ara shesvli ak da ak ministris postashi. Me manamde wer vipikrebdi ro ertiani simboluri paroli iqo realuri posta. Realul postaș și ele vădă, mă fădă, ertiare, simbolul valului, rați coela spus, o hăl მიუხედავად იმისა, რომ მინისტრის პოსტაში შესვლის განზრახვა ვერ დაუდგინდა, ასევე არ გამოიკვეთა ზიანი, რაც ჯიმშელეიშვილმა იუსტიციის მინისტრს მიაყენა, ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. მის ინტერესებს სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. იურისტი ამბობს, რომ შორენა ჯიმშელეიშვილის გათავისუფლება უკანონოდ ზეწოლის პირობებში მოხდა. Ეს მითითება არ ყოფილა მხოლოდ შორენა ჯიმშელეიშვილისადმი, ეს მითითება იყო მთლიანად მთელი პენიტენციური სისტემისადმი და ეს პირები დაიკითხებიან სასამართლოში მოწმეებად, რომელიც ადასტურებს ზუსტად აღნიშნულ ფაქტს, რომ სხვა პირებიც იმყოფებოდნენ მინისტრის პოსტაზე. Vin იყო პასუხისმგებელი ministris gwerdis usaptkhoebaze და რატომ ჰქონდა ministris datsul sistemas paroli ertiani. Monitoringi samsakhurs dasqnashi am kitkhobze pasukhi ar gauzia. Sistema danashauls mkholod shorena jimsheleishvils edaveba. Justitsiis samministrom radio tavisuflebas komentarze uari utkhra.